ზაფხულის დადგომასთან ერთად პირველ რიგში რაც უნდა შევცვალოთ და ყურადღება მივაქციოთ, ეს არის საბურავები და საჭიროა რომ გადავიდეთ ზაფხულის საბურავებზე. ამ შემთხვევაში ჩვენ გადავდივართ კუმოს ექსტა სპორტ საბურავებზე, რომელიც კონკრეტულად ზაფხულისთვის არის შექმნილი. იგი უზრუნველყოფს უკეთეს მოჭიდებას, უფრო ზუსტ მართვას და ეფექტურ დამუხრუჭებას. აქვე შეგახსენებთ, რომ კუმოს საბურავებზე თქვენ შეგიძლიათ 40%-იანი ფასდაკლებით ისარგებლოთ. შემდეგი ეტაპი. ბევრმა არ იცის, რომ სამუხრუჭე სითხე დროთა განმავლობაში კარგავს ეფექტურობას, რაც სამუხრუჭე სისტემის მუშაობაზე აისახება. სწორედ ამიტომ საჭიროა მისი პერიოდული შეცვლა. გეზმოტორში ვიყენებთ ლიქვი-მოლის აპარატს Brake Fluid Tronics, რომელიც სრულიად გამოდევნის ძველ სითხეს და ანაცვლებს ახლით. შემდეგი ეტაპი კი არის თვლების შეყრის იგივე რაზვალის გასწორება. გეზმოტორში დაგვხვდებათ გერმანული ბრენდის Hofmann-ის 3D ვიზუალიზაციის აპარატი, რომელიც იყენებს მაღალი გარჩევადობის კამერებს და სამიზნეებს. სისტემა რეალურ დროში ქმნის ავტომობილის სავალი ნაწილის 3D მოდელს, რაც მაქსიმალურ სიზუსტეს უზრუნველყოფს. იცოდით, რომ მხოლოდ სალონის ფილტრის შეცვლა არ არის საკმარისი ავტომობილში სუფთა ჰაერის შესანარჩუნებლად. სინამდვილეში კონდიციონერის სისტემას სჭირდება პერიოდული წმენდა, რადგან დროთა განმავლობაში სისტემაში გროვდება მტვერი, ბაქტერიები და სხვადასხვა დაბინძურებები. დღეს გაჩვენებთ თუ როგორ მიმდინარეობს კონდიციონერის სისტემის წმენდა ლიქვიმოლის სპეციალური ხსნარის დახმარებით. პროცედურის დროს საწმენდი საშუალება აღწევს სისტემის შიდა არხებში, წმენს ბაქტერიებს, ასუფთავებს არხებს და აშორებს უსიამოვნო სუნის გამომწვევ წყაროებს. შედეგად სალონში ჰაერი უფრო სუფთა და სასიამოვნო ხდება, ხოლო კონდიციონერების სისტემის გამოყენება უფრო კომფორტული. უსაფრთხო და კომფორტული მგზავრობა გამართული სავალი ნაწილით იწყება. ამიტომ გვეწვიე გეზმოტორსის ფილიალში და მოამზადე შენი ავტომობილი ზაფხულისთვის.